Kogebashulis, pedagogica, tanamedrove, gamotrove, biam sahal to the bisconferencia, gaixnahal nats erteronul centership. Este denis, piroli bejur gamotsemidana, sormutsit, lisiubiles, mietunam. Onistie bismizani, holand erta centris, satsavis popularizatia, de kogebashulis, pedagogiurin, hazrevis, armocenia. Conferencis parlavurat, gaixna gamopenet, sedet, sarmutgenilie, kogebashulis centrship, tatsuri archivi. Pedagogii sakit hetsheheba, Iacob Gogebashulis, midgomeps. Ძალიან მნიშვნელოვანია მეცნიერებისა და განათლების კავშირი და იაკობ გოგებაშვილი არის ძალიან კარგი მაგალითი ინოვაციურობის, რაც უნდა უცნაურად ჟღერდეს, იმიტომ რომ ამ ადამიანმა თავის დროზე ქართულ პედაგოგიკას შემოიტანა სრულიად ახლებური, სრულიად განსხვავებული მიდგომა. გოგებაშვილის პედარქივში და არა პუბლიკაციებში არის ძალიან ბევრი მასალა, რომელიც წარმოჩენს თუ როგორი მიდგომები ქონდა გოგებაშვილს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მის არქივში დაცული ეს თეზები, სტატიები, მოსაზრებები, პირადი წერილები დღესაც იმდენად აქტუალურია, ჩვენს წინაშე მხარ ძალიან ბევრ პრობლემაზე გასაღები არის სწორედ მის არქივში.